ჟიჟილაშვილის სტუდია დღის 4-ზე. მოგესალმებით, ეთერშია ჟიჟილაშვილის სტუდია, ქრისტე აღდგა, მართლმადიდებელ აუდიტორიას მინდა მოგილოცოთ ეს ბრწყინვალე დღესასწაული. ჩვენ დღეს ისევ ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე ვიმსჯელებთ. ჩვენთან სტუდიაში არიან გია გაჩეჩილაძე, კოალიცია ქართული ოცნები, ირაკლი ნადირაძე, ნაციონალური მოძრაობა, დედაქალაქის საკრებულო. ბოლო ინფორმაცია ასეთია, რომ ბოტანიკური ბაღის მიმდებარედ 29 ჰექტარი მიწის ნაკვეთის აუქციონი თბილისის მერიაში მიმდინარეობს და საღამოს 5 საათამდე, ანუ ჩვენი გადაცემის მსვლელობის პროცესი პრაქტიკულად დასრულდება კიდეც. თუ რაიმე სიახლე იქნება, ჩვენ ბუნებრივია შემოგთავაზებთ, მანამდე კი ვიმსჯელებთ იმაზე, რამდენად სწორია, რამდენად სამართლიანია, რამდენად იურიდიულად გამართულია გადაწყვეტილება, რომელიც სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობის და მისი მომხრეების, ასევე არასამთავრობო სექტორის ნაწილით შეიძლება დადგეს, რომ ეს ტერიტორია გადაეცეს ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ კომპანიას. მოდით ჯერ ირაკლი ნადირაძე საკრებულოს წევრს მივცეთ შესაძლებლობა, რომ გამოხატოს ეს პროტესტი, რაც მის პოლიტიკურ გაერთიანებას აქვს ამ ფაქტის ირგვლივ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. დიახ, უკვე რამდენიმე დღეა არ ცხრება აჟიოტაჟი და ნებადაღელვა აღნიშნული თემის გარშემო. ბიძინა ივანიშვილი გარდა იმისა, რომ ბოტანიკური ბაღის თავზე ფლობდა 2 ჰექტარ მიწას, სადაც თავისი ეგრეთ წოდებული შუშის სასახლეა გაშენებული, ასევე იყო ცნობილი გახმაურებული ამბავი, რომელიც პანორამა თბილისს უკავშირდებოდა. გარდა ამისა, ბიძინა ივანიშვილი ასევე ფლობდა 2007 წლიდან 10 ჰექტარ მიწის ნაკვეთს ბოტანიკური ბაღის თავზე, რომელიც მან კვადრატული მეტრი 26 მეტრად შეიძინა და ცალსახად არის გამოსაყოფი, რომ მაშინ, როდესაც ეს იყიდა, განსაკუთრებული პირობით იყო ეს მიწა შეძენილი, ეს იყო ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსით, ცალსახად ეწერა განსაკუთრებულ პირობად, იქ არსებული მწვანე ნარგავების შენარჩუნება, განვითარება ყოველგვარი მშენებლობის გარეშე. მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილი 2012 წელს მოვიდა ხელისუფლებაში და ხელში ჩაიგდო ძალაუფლება, მან სწორედაც რომ გადაწყვიტა თავისი ესე იგი ბაღბოსტნების განვითარება შეიძლება ითქვას და პირველ რიგში გადაწყვიტა, რომ ეს 10 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, რომელზეც არანაირი მშენებლობის უფლება მას არ ჰქონდა ბოტანიკური ბაღის თავზე, გაეხადა მისი ბიზნესისთვის მომგებიანი და ესე იგი ბიზნეს გაფართოებისთვის რამენაირად უკეთესი გამხდარიყო. როგორ? შესაბამისად მან პირველი რაც უნდა გაეკეთებინა მას, რომ ეს მიწა ესე ვთქვათ რენტაბელური გამხდარიყო და მომგებიანი და ბიზნესისთვის საინტერესო, პირველი მას უნდა მოეხსნა სწორედაც ეს ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსი და ამისთვის მან ესეთ შეიძლება ითქვას ფარისეულურ მეთოდს მიმართა, გამომდინარე იქიდან რომ ესე უცებ ბოტანიკურის თავზე 10 ჰექტარი მიწისთვის მოეხსნა უბრალოდ სტატუსი და შემდგომში გაეფართოვებინა კიდევ თავისი მიწა კიდევ დამატებით 29 ჰექტარით, ამას დიდი ხმაური მოყვებოდა. მათ როგორც ჩანს დაგეგმეს ერთობლივად ესეთი მაფიოზური სქემა, გაახმოვანებინა მერიას, რომ თითქოს დაკეთდებოდა, შენდებოდა კრწანისი შინდისის გზა და მის საფარქვეშ სწორედაც გაიჩეხა იქ 100-ობით ხე, დაიხარჯა 100,000-ობით ლარი და შესაბამისად ამ საფარქვეშ მან მოინდომა დამატებით ახალი ბიზნესის კეთება და განვითარება. რატომ ამბობთ, რომ თითქოს და იყო მშენებლობა დაგეგმილი ამ გზის აღარ შენდება გზა? დიახ, აი ქრონოლოგიურად რომ გავყვეთ, პირველი რაც მას უნდა გაეკეთებინა, როგორც თქვეს, იყო ზონის შეცვლა, სადაც ექნებოდა უკვე მშენებლობის უფლება. დაანონსა, რომ გაყავდა კრწანისის შინდისის გზა, იქ არსებული იყო უკვე 4,75 კილომეტრი გრუნტის გზა, რომელიც კრწანისა და შინდისს აკავშირებდა. მის მარჯვენა მხარეს, ამ გზის მარჯვენა მხარეს იყო ეს 10 ჰექტარი, ცნობილი ჰექტარი, რომელზეც მშენებლობა არ შეიძლებოდა და მარცხენა მხარეს არის ეს 29 ჰექტარი, სადაც უნდა რომელი მიწაც უნდა რომ მას შეიძინოს. დახარჯდა 35,000 ლარი ამ გზის პროექტირებაზე, ეს იყო შეფოსო საგზა მეცნიერება. დაიხარჯა 651,000 ლარი იქ არსებული გაზის 500 მმ-იანი მაღალი წნევის გაზის მილის გადატანაზე და ასევე დაიხარჯა 36,000 ლარი შეფოსო თბილისი ანანო და გიორგი, რომელმაც 558 მოთხარა, მოჭრა და გადარგო და შესაბამისად სახელმწიფო ბიუჯეტის ეს არის თბილისის ბიუჯეტის ხარჯზე, ეს არის დადასტურებული, იცით რომ თქვენ საჯარო ელექტრონული შესყიდვები ეს მოხდა ბიზნეს როგორც აღმოჩნდა, ეს მხოლოდ და მხოლოდ გაკეთდა იმისთვის, რომ მოევსუფთავებინათ ეს ტერიტორია, ესე რომ ვთქვათ, შეეცვალათ ზონა, სადაც უკვე შესაძლებლობა ექნებოდა ამ ადამიანს უკვე შეცვლილი 10 ჰექტარისთვის პლუს დამატებით 20 ჰექტარისთვის გაეკეთებინა
გააკეთებინა ის რაც სურდა და ღებულობთ იმას რაც დღეს მივიღეთ. მადლობა, მოდით მივცეთ შესაძლებლობა გია გაჩეჩილაძეს კოალიცია ქართული პარტიის წარმომადგენელს სპეციალურად შევარჩიეთ დღეს ჩვენს რესპონდენტად, ვინაიდან კოალიციაში სწორედ ის წარმოადგენს განსაკუთრებულ გულშემატკივარს მწვანე საფარის შენარჩუნების. დიდი მადლობა მოწვევისათვის, ძალიან საინტერესო თემაა. და ბუნებრივია, რომ ამ ბოლო ხანებში კი რომ გაიხანია, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის სახელი, ახლა მე პარლამენტის წევრია მოგეხსენებათ და ყველა გამოსვლაში ერთი ადჯერ ვარ ახსენონ, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილი სხვადასხვა უარყოფით კონტექსტში არ შეიძლება. ასე ვთქვათ, ეს არის ასე ვთქვი PR ასე ვთქვათ მეთოდი, რომლის მიხედვითაც მათ უნდათ რომ როგორმე ეს ამ კაცის ავტორიტეტი დაიყვანონ ნულამდე. ეს არის ძირითადი ამბავი ამ საკითხთან დაკავშირებითაც. რატომ ახლა? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ის გზა, რომელზეც ახლა არის საუბარი და რომელიც გრუნტის გზა, რომელიც იგადიოდა, ეს პროექტი სწორედ ნაციონალური მოძრაობის დროს არის გაკეთებული, რომ ამ ტერიტორიაზე არა. თქვენ საქმეს სიხნისო როგორც არის 2015 წლის გაზაფხულზე მე ვთქვი კომპანია საგზა მეცნიერებას 35000 ლარად გააკეთებინეს ეს პროექტი. ეს არის შეგიძლიათ ნახოთ, იცით რომ შეზღუდვების პაჯი არის ესეთი საიტი, შებძანდებით, ჩაწერთ თბილისის მერიას, ჩაწერთ ამ კომპანიას და ამოვარდებო ეს 2015 წლის გაზაფხულზე. ამ ნაციონალების და კომუნისტების და დენიკიების გაკეთებული არის. ეს არის საჯარო ინფორმაცია. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს გზა, რომელიც იქ არსებობდა, იმაზე არსებობდა, ასე ვთქვათ, წინასწარი, ასე ვთქვათ, მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ ის გზა უნდა გაფართოებულიყო, ეს დაკავშირებული იყო იმასთან, რომ არა მარტო ვთქვათ, ამ გზის კეთილმოწყობასთან დაკავშირებული საკითხი იყო, არამედ თბილისის ინფრასტრუქტურის განვითარებისა და განტვირთვისათვის იყო დაგეგმილი ეს ამბავი. მაგრამ თვითონ ამ გზის არსებობა თვითონაც ბატონმა ახსენა, რომ ეს გზა განთავსებული იყო სწორედ ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონაში, რომელშიც მშენებლობა, ანუ მას სპეციალური ზონა ჭირდება. სატრანსპორტო ზონა პირველი ქვია, რომლისათვისაც სპეციალურად უნდა შეიცვალოს სტატუსი იმისათვის, რომ გზა გაკეთდეს. მოგეხსენებათ. 2016 წლის 18 მარტს თქვენმა საკრებულომ მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება და მოუხსენით თქვენ ამ 29 გექტარს მოგეხსენებათ, რომელშიც ეს გრუნტის გზაც გადიოდა, ის ასე ვთქვათ სტატუსი და მას მიანიჭეთ R-ზე 2 და არა სატრანსპორტო და მეორეს მიანიჭეთ ორან ნაწილად გაიყო R-ზე 2 და სატრანსპორტო ზონა ნომერი 1. ესე არის გენაცვალე ოფიციალური მონაცემები. კი, ესეა ზუსტად. რა როგორ მეკადრებათ? სპეციალურად ამოვიღე დღეს, აი ეს ქაღალდი ტყუილა კი არ ვიდეს აქ. ეს არის სპეციალურად ამოვიღე თბილისის მერიის შესაბამისი თქვენი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებისა საკრებულოს ნომერი 616 ტირე 2016 წლის 18 წლის გადაწყვეტილება ზონების შეცვლასთან დაკავშირებით. 29 ჰექტარს თუ 10 ჰექტარზე და რომელ სტატუსია ლაპარაკი? ეს არის სწორედ იმ ტერიტორიაზე 29 ჰექტარზე, რომლის შემადგენლობაშია ეს ბატონო გეუკაცრავად, ნერაგ დაგიბრუნდებით, აი თქვენ რატომ მოგაქვთ ეს არგუმენტად ეს მე ვამბობ, რომ ესე იგი, როდესაც ეს საკრებულო მიიღო და არ ვიცი თქვენ მონაწილეობთ თუ არა ამ გადაწყვეტილების მიღებაში, ხომ მიიღეთ მაშინ ეს გადაწყვეტილება. ხომ მიანიჭეთ ამ ტერიტორიაზე R-ზე 2, ასე ვთქვათ, ანუ R-ზე 2 ეს არის რეკრეაციული ზონა, სადაც მშენებლობები დაშვებულია. სტატუსი რეკრეაციული შენარჩუნებულია ოღონდ ესე იგი, უნდა იქ დაშვებულია K1 კოეფიციენტით. K1 კოეფიციენტით, ასე ვთქვათ, შესაძლებელია, ასე ვთქვათ, ხილების მშენებლობა, გარკვეული ობიექტების მშენებლობა. რაც შეიძლება მოჭრებს, არა? ამავე ტერიტორიაზე იმ გამოცხადებული ტენდერის მიხედვით უნდა, ასე ვთქვათ, ვინც აიღებს, მე არ ვიცი, ვინ აიღებს, დღეს გადაწყდება ბუნებრივია, ამავე ტერიტორიაზე უნდა მოხდეს განაშენიანებაც, ამავე დროს გამწვანებული ტერიტორიების შენარჩუნებაც და ამავე დროს უნდა მოხდეს ახალი ნარგავების, ახალი რეკრეაციული ზონის შექმნა. ბატონო ირაკლი, თუკი საკრებულომ სტატუსი ამ ტერიტორიას შეუცვალა, თუკი თქვენ იცოდით, არ ვიცი, მე არ ვარ ინფორმირებული, თქვენ გაქვთ თუ არა მიღებული მონაწილეობა ამ კენჭისყრაში და პოზიტიურად გაქვთ თუ არა გადაწყვეტილი თქვენი პარტიის მხრიდან, მაგრამ თუკი მე არ მახსოვს, რომ იმის მაურია ეთახა მაშინ. თუკი ეს ასეა და აგერ ბატონი გეგვეუბნება, რომ ასეა, თქვენ რატომ დააგვიანეთ ხმაური საკითხვა? კი ბატონო, ზუსტად მაგაშია, მე წეხან სიტყვა ფარისევლობა ვახსენე და შემთხვევით არ მიხსენებია სიტყვა, ეთახმებით რომ გადიოდა გრუნტის გზა, გზის გაფართოებისთვის და ამით ხსნიდნენ ესენი, უნდა მოჭრილიყო 558 ხე.
თავიდანვე არასამთავრობოებმა გააპროტესტეს, მინდა შეგახსენოთ, მოკლედ გამომდინარე კიდევ რომ ეხებოდა გზას, საცობებს, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოწყობას, ამასთან დაკავშირებით მაშინ ძალიან დიდი ხმაური არ ყოფილა, იმიტომ რომ გზის მშენებლობაზე იყო ლაპარაკი, თუმცა ხმაური ატყდა განსაკუთრებული მას შემდეგ, რაც აღმოჩნდა, რომ გრუნტის გზა იმ არსებულ პროექტზე კი უნდა გაკეთებულიყო და გასულიყო, არამედ ეს 558 აღმოჩნდა ტყუილად მოჭრილი, ეს 100,000-ობით ლარი ტყუილად გადაყრილი, ეს გზა ახლა შეცვლილია მიდის ბიძინა ივანიშვილის ნაკვეთამდე, უნდა შემოუაროს და დამატებით კიდევ 703 ხე უნდა მოიჭრას და საგზამეცნიერებას 2016 წელს ახალი პროექტი გააკეთებინეს და დამატებით სწორედად ამდენი ხე იქნება მოსაჭრელი, რაც შეეხება ზონალურ ცვლილებებს, ძალიან სწორად ახსენეთ, რომ კი ბატონო, სატრანსპორტო ზონა 1 უნდა მინიჭებოდა 2016 წლის მარტში, ანუ მაშინ როდესაც შედგა ზონალური საბჭო, მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ გზის მხოლოდ ამ მონაკვეთს 4.75 მიასედი კილომეტრი, რაც არის ეს გზა, ამ მონაკვეთს უნდა მინიჭებოდა სატრანსპორტო ზონა 1. აქ ლაპარაკი არ იყო ბიძინა ივანიშვილის 10 ჰექტარზე და 29 ჰექტარზე, თუმცა წინა დღისით დოკუმენტაცია იყო აბსოლუტურად სხვა და საკრებულოს სხდომის დღეს ეს ნაკვეთები გაერთიანებული, მათ შორის ბოტანიკური ბაღის ჩანაცვლებული 4 ჰექტარიც გამოვიდა საკრებულოს სხდომაზე და მთლიანად ამ 29+10 ჰექტარს, მათ შორის ბოტანიკური ბაღის 4 ჰექტარს მიანიჭეს R-ზე 2. ეს არის საკრებულოს მონაწილეობა აქვს მიღებული ნაციონალური მოძრაობის ფრაქციას საკრებულოში. საკრებულოს ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობაში მხოლოდ და მხოლოდ მამუკა ახვლედიანს აქვს ხარი დაჭერილი, გამომდინარე იქიდან რომ ლაპარაკი იყო მხოლოდ გზის მონაკვეთის ცვლილებაზე და შეცდომაში იყო შეყვანილი, იმიტომ რომ ლაპარაკი იყო მხოლოდ და მხოლოდ გზის მონაკვეთზე და არანაირად არ ყოფილა იქ ლაპარაკი ბიძინა ივანიშვილის 10 ჰექტრისთვის პლუს დამატებით რაც უნდა იყიდოს იმ 29 ჰექტარისთვის, რომ შეეცვალათ სტატუსი და 29 ჰექტარი და პლუს 10 ჰექტარი გამხდარიყო R-ზე 2, რაც გულისხმობს სასტუმროების, კვების ობიექტების, გასართობი ცენტრების მშენებლობას. ეს მოტყუებით გაკეთებული იმ საფრთხეს, რომ აქ უნდა გასულიყო. ანუ ნაციონალური მოძრაობა მოატყუეს და მიაცემინეს ხმა აქედან. ასებითად რამდენ სწორად მიგაჩნიათ, რომ ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე აი ესეთი ტიპის თქვათ 80 ნომრიანი სასტუმროს კომპლექსის მშენებლობა დაიწყოს, ავტოსადგომი მოეწყოს და ზოგადად ეს ყველაფერი გადავიდეს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ხელში. რამდენად სწორია? მე მესმის, რომ უმრავლესობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ აუქციონში მონაწილეობის უფლება აქვს ნებისმიერს, მათ შორის მოქალაქე ივანიშვილსაც და გასაგებია, რომ კანონის ფარგლებში ეს ჩდება, თუმცა მორალურად რამდენად სწორია ეს თემა და რამდენად თქვენ როგორც გარემოსდამცველს გეხებათ ეს 528 ხე, შემდეგ 703 ხე. ეკოლოგიური თვალსაზრისით თუ მიუდგებით მაგალითად, ხომ? იგივე ის რაც მოხდა ბოტანიკურ ბაღთან დაკავშირებით. ხო, აქედან წამოვიდა ეს ამბავი, რომ ბოტანიკურ ბაღს, ესე იგი 4 ჰექტარი მისცეს, გაუცვალეს სხვა ტერიტორიაზე. და ეს ბოტანიკური ბაღი, რომელიც ეკუთვნოდა რომელიღაცა ფირმას, ფინსერვისი 21, რომლისგანაც ბიძინა ივანიშვილის თავის შუქის სასახლე. ანუ, ესე იგი, ის გამწვანებული ტერიტორია, რომელიც, ასე ვთქვათ, ამ ფინსერვისმა გაამწვანა ეს ტერიტორია, გადასცა თავისი, ასე ვთქვათ, ბორცვის სისტემით და ასე შემდეგ, ძალიან დიდი თანხები, ასე ვთქვათ, დაიხარჯა, რაცაც პლუსი არის ეკოლოგიური თვალსაზრისით და ბოტანიკური ბაღის განვითარების თვალსაზრისით. ეს გაიცვალა იმ ტერიტორიაზე, რომელშიაც მეჩხერი, ასე ვთქვათ, წაენარგეობა არის ფერდობები, სადაც ბოტანიკური ბაღის განვითარების შანსი, მაგას როგორც სპეციალისტი გეუბნებით, არავითარი, ესე იგი, ინტერესი ბოტანიკურ ბაღს მანდ არ გააჩნია და ანუ ეს გადაწყვეტილება გაცვლის. არა, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა ამას აძლევს მიტაცების კვალიფიკაციას. ეს გასაგებია ხლა, ეს კი არის ამბავია, ეს არის გაცვლა ტერიტორიას, რომლითაც ბოტანიკურმა ბაღმა, როგორც უნიკალურმა ერთეულმა საქართველოში, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, შენამატი გაიგეთა. ისარგებლა ამ თვალსაზრისით. ბატონო? რა უფლებით გაცვალა ეს ძეგლი ბოტანიკურმა? ეს ხო არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. რა უფლებით გაცვალა? ხო, ეხლა რაც შეეხება კულტურული მემკვიდრეობის იმას, მე მგონი დღეს გამოქვეყნდება, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, კულტურული მემკვიდრეობის შესაბამისი დეპარტამენტია თუ არ მეშლება, ესე ქვია, ხო? იმის, ესე ვთქვათ, ინფორმაცია, რა საზღვრებში არის, ესე იგი, ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი და რომელი არ არის, თქვა, და რომელი არის დამხმარე, ასე ვთქვათ, ტერიტორია. მე მგონია, რომ ის ზონა, რომელიც, ასე ვთქვათ, ბოტანიკური ბაღის ფუნქციონალურად არ იყო დაკავშირებული, ეს რა თქმა უნდა, ბოტანიკური ბაღის, ასე ვთქვათ, იმ სტატუსი, რომელიც აქვს კულტურული მემკვიდრეობაში, არ შედიოდა. ალბათ ეს ლოგიკურად უნდა ყოფილიყო, მაგრამ დაველოდოთ იმ, ასე ვთქვათ, ინფორმაციას, რომელსაც შესაბამისი სამინისტრო გამოაქვეყნებს. რაც შეეხება
აი ამ წვანენარგავების მოჭრის საკითხს ალბათ მოგეხსენებათ თქვენ რომ თბილისს აქვს სერიოზული პრობლემა იმასთან დაკავშირებით რომ ხელოვნურად გაშენებული ეს ტყეები და იცით რომ ხელოვნურად არის გაშენებული ეს ტყეები უდიდესი ნაწილი ხმება. კი ბატონო. არის სპეციალური პროგრამა როგორც მე ვიცი თბილისის მერიაში აი ამ ხეების ჩანაცვლებისა და როგორც მე ვიცი იმ ტერიტორიაზე რომელზეც ახლა არის ლაპარაკი რომ ესე იგი 500 ხე მოიჭრა იქიდან უდიდესი ნაწილი იყო გამხმარი ხეები ხოლო დანარჩენი გადაირგა. ხართ ერთხელ მაინც ნამყოფი ასული. როგორ არა ვარ ნამყოფი. რა ვიცი რამდენიმე ხნის წინათ ალბათ. მათ შორის ის 4 ჰექტარი რაც გაცვალეს და რაც მიიღეს ის ნანახი გაქვთ თქვენი. კი რა თქმა უნდა. თუ შეიძლება დავამთავრებ რა თუ შეიძლება დავამთავრებ. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, როდესაც განსაზღვრულია 20,000 ხის ახალი ხის დარგვა, ანუ იმ ჯიშების შესაბამისად, რომელიც თბილისის ნიადაგურ კლიმატურ პირობებს შეესაბამება, ბუნებრივია ეს გადაწყვეტილება ეკოლოგიური თვალსაზრისით, თბილისის ეკოლოგიისა და გამწვანების თვალსაზრისით არის სწორი გადაწყვეტილება. აი ეს 528 ხე რომ იყო ძირითადად დაზიანებული და გამხმარი. მაგაზია საუბარი, სწორედ აქედან დიდი ნაწილი იყო გამხმარი ხეები. ეს ზუსტად იცით თქვენ, ეს დასაბუთებულია, საბუთებში ასეა. თბილისის ეკოლოგიის სამსახურში მე მგონი დევს ეს ინფორმაცია. ასეა ბატონო ირაკლი? და დავამთავრებ თუ შეიძლება. საერთოდ იცით რაზეა ლაპარაკი? ეს გასაგებია ეს ყველაფერი. ხა ბოტანიკურ ბაღზე არავით არის წინააღმდეგობა, მით უმეტეს რომ ბოტანიკურ ბაღზე ატეხილი ერთი ამბავი და ისიც კი იკადრა ზოგიერთმა ტელევიზიამ, რომ ესე იგი ბოტანიკური ბაღის გადარჩენისათვის აპირებენ ვითომ რაღაც აქციების მოწყობას, არა? ხო არის ესეთი მესიჯები, ესეთი მოდის, ხო? ყველასათვის გასაგები უნდა იყოს. ეს გადაწყვეტილება 4 ჰექტარის 4 ჰექტარზე გასვლასთან დაკავშირებით არის ბოტანიკური ბაღისათვის პირიქით მომგებიანი. პირიქით. გესმით რა შეეხება? ეს არის საბუთებით დადასტურებული, რომ ეს დასაბუთება უნდა. ესე იგი, ის 4 ჰექტარი, რომელიც გამწვანებული თავისი, ასე თქვათ, სისტემით, წყალმომარაგების სისტემით, თავის მორწყვის სისტემით, რომელშიც უნიკალური ხეებია განთავსებული აგრეთვე მიემატა ბოტანიკურ ბაღს და ბოტანიკურ ბაღს გამოაკლდა იგივე ტერიტორია, რომელზეც გამწვანება ფაქტურად ასე იგი მინიმალურია და არის ქვაღორღი და ფერდობიანი ტერიტორიებია, რომლის მიმართულებითაც ბოტანიკური ბაღის განვითარება იქნებოდა შეუძლებელი. ამიტომ ბოტანიკური ბაღის თვალსაზრისით ამ სიტუაციაში ბოტანიკურ ბაღთან ამას არავითარი კავშირი არ აქვს, რასაც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ აუქციონთან დაკავშირებით. მე მინდა ერთი რამე, ასე ვთქვათ, დავამატო ამას, რომ საერთოდ იცით, ნაციონალური მოძრაობიდან ძალიან მიკვირს ხოლმე, კი არ მიკვირს, უნდა მიკვირდეს, მაგრამ უბრალოდ რაღაც არალოგიკურია, რაღაცა ეკოლოგიური და გამწვანების და რაღაც თემებზე საუბარი, იცით, მე გულწრფელად უნდა გითხრათ. მე მინდა გთხოვოთ, თქვენ წაიკითხოთ 2013 წლის აუდიტის სამსახურის დასკვნა თბილისის გამწვანებასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო დოკუმენტია და რა წერია შიგნით. თუ მოიძიებთ და ასე თქვათ გამოიყენებთ საკრებულოს სხდომებზე, კარგი იქნება. რომ 2009-2011 წლის პერიოდში თბილისის მაშინდელმა მერმა, შესაბამისმა გამგეობებმა ოფიციალური ნებართვა გაცა 20,690 ხის მოჭრაზე. 20,690 ხის მოჭრაზე. ვიმეორებ ამ სიტყვას. არა, დავამთავრებ და მე მიპასუხებ. დიახ, არა, ეს არის 2 წელი. შესაძლებლობა, რომ ბევრი არგუმენტი თქვით, ბატონო, შეიძლება რომ მივცე შესაძლებლობა დაგიბრუნდებით, რო გვაქვს საკმარისი. მანამდე კიდეა ჩვენ არ ვიცით. ბატონო ირაკლი, ნახეთ, რამდენიმე აქცენტი მინდა გავაკეთო მე და შესაბამისი გამოხმაურება გთხოვოთ თქვენ გაცვლა და არა მითვისება. ერთი, აქ თქვენ თქვათ, თქვენი ერთ-ერთი ლიდერი ნიკამელი ამბობს, რომ ეს მილიარდერის კერძო ფაზენდა ხდება, ამის საფუძველს რა გაძლევთ, ამის თქმის და ასევე გაჩეხილი ხეები, რომელთა უმრავლესობას თქვენი ოპონენტის თქმით იყო ისედაც გამხმარი და მის ნაცვლად მოიაზრება ახალი ხეების დარგვა. დიახ, პირველ რიგში, როცა არგუმენტები არ ყოფთ ხოლმე ამ ადამიანებს, ეს მიღებული ფორმაა, რომ 9 წელზე ილაპარაკონ, ვილაპარაკოთ უგნება წინა 1000 წლეულის 129 წელზეც ვილაპარაკოთ, რა ვიცი, თუ გნებავთ ვილაპარაკოთ. მე მესმის, რომ არგუმენტი არ აგაგდა, გინდათ ყურადღების გადატანა, მაგრამ მოდით ბოტანიკურ ბაღსო დაუბრუნდეთ, თუ არ გეტყვით ეხლავე რა შესთან არის საქმე. 550 ხე, კიდევ ერთხელ ვიძახი, ესეც არის დოკუმენტალურად, თოდესაც ხდება ტენდერით, ელექტრონული ტენდერით მოგება ტენდერის. ხელშეკრულებაში არის ჩაწერილი პირდაპირ კოორდინატები, ანუ სანტიმეტრის დონეზეც კი ცდომილება, არის ხის დიამეტრი და ეს ხე გამხმარია, ჯანსაღია თუ ასე შემდეგ. ამ სატენდერო დოკუმენტაციაში ეს ტენდერი მოგებულია 36,000 ლარად, თბილისი, ანანო და გიორგის. მე კონკრეტული ციფრებით, კონკრეტული ფაქტებით გელაპარაკებით. შეგიძლიათ ნახოთ, რომ 548 ხის
აბსოლუტური უმრავლესობა იყო ჯანსაღი. და დამატებით ის 703 ხე რაც უნდა მოიჭრას, ისიც არის აბსოლუტურად ჯანსაღი და უფრო მეტი, სინამდვილეში 703-ზე მეტი ხე უნდა მოიჭრას, უბრალოდ ესენი რატომღაც, არ ვიცი, ხეებს თვლიან 8 სანტიმეტრი დიამეტრის მქონეს ხეებს თორე 8-ზე დაბალი, მაგალითად 7 სანტიმეტრიანი ხეები გზაზე რაც შეხვდებათ, იმას უბრალოდ ბულდოზერით გადაასწორებით. რაც შეეხება ბოტანიკურ ბაღს, ესეც ძალიან დიდი სპეკულაციების საგანი იყო. დავიწყოთ იქიდან, რომ ამ გეგმაში და მაფიოზურ სქემაში ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე შემდგომში ბოტანიკური ბაღი გამოდგა. ეს ცოტა შორიდან დაიწყო ბიძინა ივანიშვილმა ამ ჩანაფიქრის ასრულება და პირველი რაც გააკეთა ამ ადამიანმა, მისთვის ბოტანიკურ ბაღს რომ ხელი არ შეეშვალა, მან ბოტანიკური ბაღის ხელმძღვანელი შეცვალა და გადმოიყვანა ბათუმიდან. ეს სკანდალური ადამიანი, მოგეხსენებათ, რომ სწორედ იქიდან გადმოვიდა. სასწრაფოდ შეუცვალეს შემდგომში ბოტანიკურ ბაღს დებულება, რის მიხედვითაც მას უფლება ეძლეოდა, რომ მიწები დაუშვათ გამოეყენებინა ტურისტული და სხვა ინფრასტრუქტურული ობიექტების ასაშენებლად. რაც შეეხება მიწების ეგრეთ წოდებულ გაცვლას, აქ რამდენიმე პრეტენზია არსებობს. მე ხა კიდე კარგი რაღაც არ ვიცი ბნელ ქვეყანაში ავცხოვრობ სადაც ინტერნეტი ხელმიუწვდომელია, არსებობს ძალიან კარგი პროგრამა, ესე იგი Google Earth-ი, გარდა ამის არის NAPRGO-ს, არის TASC-ი, სადაც შეიძლება სატელიტიდან გადაღებული ჩვენ ელექტრონული რუკები ვნახოთ. იქიდანაც კი ჩანს, რომ ორივე არის აბსოლუტურად გამწვანებული ტერიტორია და არანაირი უდაბნო და ქვაღორღი და ხრეში არ არის. მე პირადად იქ არაერთხელ ვარ ნამყოფი და თბილისელებსაც ნებისმიერ დროს შეუძლიათ ავიდნენ და გადაამოწმონ, ორივე არის გამწვანებული ტერიტორია. პირველი პრეტენზია რაც არსებობს და რამაც ამდენი ეჭვი გააჩინა. პირველი, როდესაც საქმე ეხებოდა ბოტანიკურ ბაღს. როგორ შეიძლებოდა მიწის გაცვლა, თუნდაც კანონიერად რომ ყოფილიყო, მომხდარიყო უსე უჩუმრად საზოგადოების საქმის, ისე რომ საზოგადოება საქმის კურსში არ ჩაეყენებინათ. მეორე, ეს არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ძეგლი და რაღაც სიმულაციები იმაზე რომ თითქოს და ეს კონტურში აჯდებოდა ეს 4 ჰექტარი არის ტყუილი, იმიტომ რომ აი მას აქვს ერთი საკადასტრო კოდი, შესაბამისად ერთ საკადასტრო კოდს ენიჭება ერთი ზონა, ეს იგივეა რომ არ ვიცი, აი დავით ნარმანია ხა რომ მივიდეს იუსტიციის სახლში, მას აქვს ერთი პირადი ნომერი, პასპორტი რო აიღოს და აქვს სახელი და გვარი და ეს იგივეა რომ ადამიანმა თქვას რომ მე კი მაქვს ერთი პირადი ნომერი, კი ვარ დავით ნარმანია, მაგრამ სინამდვილეში დავით ნარმანია კი არა ვარ, წელსქვევით ვარ დავით ნარმანია, წერსქვევით არნოლდ შვარცნეგერი. აი ზუსტად ესეთი ანალოგია იქნება, ერთი კოდი აქვს, ეს არის ერთი ბოტანიკური ბაღი, ერთი საზღვრები და ის 4 ჰექტარი ცალკე გამოყოფილი ვერ იქნებოდა ვერანაირად. შემდგომი პრობლემა რაც არის, თავარი რაც ხდება და რატომ ვიძახით რომ ბოტანიკურ ბაღს შეექმნა პრობლემა, როდესაც გაცვლა ხდებოდა ამ 4 ჰექტრის ბიძინა ივანიშვილის 4 ჰექტარზე, ორივე ნაკვეთს 10 ჰექტარსაც და ბოტანიკურ ბაღსაც ედო ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსი, სადაც კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ვერაფერს ვერ ააშენებდა ეს ადამიანი და გაცვლის შედეგად აღმოჩნდა, რომ ბოტანიკური ბაღის ყოფილი 4 ჰექტარ მიწაზე უკვე შეუძლია მას იგივე სასტუმროს შენებლობა, რეზიდენციის შენებლობა და ასე შემდეგ. მესმის რომ ეს 9 წელი გამომდინარე არაფრის შენებლობა არ შეიძლება, მაგრამ უბრალოდ დოკუმენტალურად ეს შესაძლებლობა არის. აი მე მაინტერესებს თქვენი შეკითხვა დაუსვათ ნირაკლის 20690 ხის მოჭრა. მაშინ როდესაც ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა იყო ბოლო 2 წლის მანძილზე, რაც ბატონმა გიამ თქვა, რამდენად გაძლევთ თქვენ იმის შესაძლებლობას, მორალური თვალსაზრისით ბუნებრივია, რომ დღეს 528 ხის მოჭრაზე ისაუბროთ. ჩვენ თამამად შეგვიძლია ბევრ ამაზე ლაპარაკი, მათ შორის იგივე გამწვანებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მარტო თბილისში 700-ზე მეტი სტადიონი და ახალი სკვერი გაკეთდა, თუნდაც მარტო იქ რიყის ახალი პარკი რადგირს და ლაპარაკი ხა იმაზე გადმოტანა, რომ თითქოს 20,000 ხე გაიჩეხა და დიახ, 700-ზე მეტი პატარა სკვერი, სტადიონი, რიყის ძალიან დიდი პარკი, კეთილმოეწყო და გაკეთდა, მაშინაც იყო გამხმარი ხეები და იჭრებოდა, მაგრამ თავარი არის ის რომ თქვენ იძახით ერთი მხრით და აანონსებთ რომ მილიონ ხეს რგავთ და ასანთის ღერა რაღაც ჭხირებს რგავთ რომელიც ნახევარზე მეტი უკვე წინასწარ გამხმარია და მეორეს მხრივ აბსოლუტურად ტყვილად ჭრით ხეებს, აბსოლუტურად ტყვილას და მიპასუხეთ ახლა თუ აღმოჩნდა თქვენ ახლა კანონმდებელი ბრძანდებით რომ ეს 548 ხე იყო აბსოლუტურად ტყვილად მოჭრილი. უნდა და ეს 100,000-ობით ლარი იყო ტყვილად დახარჯული. უნდა აგოს თუ არა შესაბამისმა ადამიანებმა პასუხი, იმიტომ რომ ფაქტია რომ აღმოჩნდა რომ მერის მოადგილე ბატონი ირაკლი ლექვინაძეც აცხადებდა რომ თავიდან მქონდა კი ბატონო ესე დაგეგმილიო, ესე უნდა გაევლოო, მაგრამ მე აღმოჩნდაო რომ თურმე ესე იყო უკეთესიო რომ ბიძინას მიწა მოვაროს, უფრო დაგრძელდეს ეს გზა, ბევრად უფრო გაძვირდეს, აღმოჩნდა რომ აბსოლუტურად ტყვილად იყო ეს ხეები მოჭრილი, მხოლოდ იმიტომ, რომ ბიძინასთვის მოეცვლებინათ მანაპე. თქვენ მეტყვით ესეთი ფაქტი იყო, რომ ადრე ვიღაცისთვის ამდენი ხე მოჭრეს, იმიტომ რომ მოეცვლებინათ კი ბატონო. მე ხლა არ მინდა ასე ვთქვათ ვილაპარაკო იმ ტყვილზე, რომელზეც 700 პარკი და 700 ესე იგი სკვერი და რაღაცა. მე მინდა გამოითხოვეთ მერიდან ოფიციალურად
თქვენი ხელისუფლება მერიაში და მე მიმართავ ქართულ საზოგადოებას. ყველა რაიონს, სადაც სკვერები იყო. მიბრძანდით და ნახეთ, რა დგას ამ სკვერებში. როგორ ამოიჩეხა ეს სკვერები და რა დგას პოლიციის 9 წელი არგუმენტების არქონის გამო. კი ბატონო, ვილაპარაკოთ პოლიციის შენობები და გამგეობის შენობები. და თქვენ რაზე ლაპარაკობთ, კაცო? და პარკები და სკვერები გააშენეთ? 47 ჰექტარი იყო ვაკის პარკი, თქვენ რო გადაიბარეთ ხელისუფლება 19.8 ის არის რა. მესმის რომ არგუმენტი არ გაქვთ და კიდაც 9 წელზე ილაპარაკოთ. ბოტანიკურ ბაღზე გაგვაქვს პასუხი. ვაკის პარკი ბიძინა ივანიშვილის თქვენ ხარჯია ბიძინა ივანიშვილი. მწვანეებით წარმომადგენელი. სააკაშვილი ხო არ მიხსენებია მე. მწვანეების წარმომადგენელი ხო არ მიხსენ. რა შუაშია მწვანეები კაცო? როგორ თავშია რა თქვია? თბილისში რაც მეტი სარეკრეაციო ლანდშაფტური ზონა იქნება. თქვენ თითოეულ ხეზე უნდა იზრუნოთ, დაიცვათ და რაც შეიძლება მეტი უნდა იყოს ესეთი და არა 29 ჰექტარი დამატებით წაერთვას. თქვენ უბრალოდ რომ გწოდნოდათ რომ გზა არ გაივლიდა. 558-ის მოჭრის მომხრე იქნებოდით თუ არა, მითხარით უბრალოდ. ბუნებრივი არა, რა. არ იქნებოდით, ხო? ზუსტად ესე მოხდა საკრებულოზე გამოვიდა საკითხი, თქვენს რომ 558 იჭრებოდა გზის გამო, დიდათ ეს არავის არ ესიამოვნა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი ამ საცობების გადამკითხვა ხალხი დაუჭირეთ. ჩვენ არ დაგვიჭერია მხარი. ხო არ დაუჭერეთ ეხლა. კი ბატონო, ერთმა დეპუტატმა გასაგები, მაგრამ ხო აღმოჩნდა რომ ტყვილად მოჭრეს და მოიტყუნენ. პასუხი უნდა აგონ თუ არა ამ ადამიანებმა ეს იმის მაგივრად 20.000 ხე არის განსაზღვრული ამ ზონაში დასარბა. მისტიური 20.000 ხე საიდან მოიტანეთ ამ საიდან მოიტანენ და იქიდან მოიტანენ. ფაქტია რაც მოიჭრა ეხლა ნებისმიერ ახვალ და ნახავს. ესე იგი, აზე ლაპარაკო ბოტანიკურ ბაღზე, მაგრამ 500 ჰექტარი წაართვით ბოტანიკურ ბაღს, ისა რა ქვია, ის ტერიტორია, რომელიც ბოტანიკურ ბაღს თქვენგან განსხვავებით არავინ არასდროს არ შეხებია. თუ თქვენ მომიტანთ, მე მიმართავ არ ვიცი 1000 ტერიტორია და დახვარი მეურნეობა ქონდა თავის რომელიც წაართვით და ფაქტი გადაამოწმოს, იგივე ფაქტი არის ესეთი. თუ ეს 500 ჰექტარი როდესმე იყო რამდენი ჰექტარია ბოტანიკური ბაღი საერთოდ? 140.000. 140 ჰექტარი. რას ლაპარაკობთ? ნუ 100 ჰექტრამდე, მაგრამ 500 ჰექტარი წაართვაო, ეს უბრალოდ არ ვიცი. ბატონო ირაკლი, საქმეები დაწარე მეურნეობა იყო, რომელიც თქვენ გაკიდეთ. 128 ჰექტარი. უნდა აგონ თუ არა პასუხი იმ ადამიანებმა, ვინც ტყვილად მოჭრეს 558 ხე და ტყვილად დახარჯეს 100.000-ობით ლარი, რომ ბიძინასთვის ტერიტორია მოესუფთავებინათ, ხეები მოეჭრათ, გაზის მილი გადაეტანათ და ბიძინა აუცილებლად ახსენე მაგ პროცესში. ბიძინასთან არ ბიძინას მიწარი და ბიძინაბა ვინახსენო. აი, მთელი ეს პერიოდი არ გამოჩენილა დედაქალაქის მერი ბატონო ნარმანია. არ ვიცი ეხლა ნარმანია სად გამოჩნდება, სულ არ მაინტერესებს სიმაღლე. მაგიტომაც იმალება, მაგიტომაც იმალება. აუდიტორიას მან უნდა უპასუხოს თუ არა, თუნდაც მისთვის ყველაზე მიუღებელ საკითხებზე. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა გამოვიდეს და უნდა უპასუხოს. მაგრამ მაგაში არ არის საქმე. პრობლემა იმაში არის, რომ ადამიანება, რომელმაც გაანადგურეს ქალაქის წვანე ნარგავები, აი სულიან სიტყვის მნიშვნელობით. მარტო ქალაქის ნარგავები კი არ გაავალ, მე ციფრებით კი არ მოყავს. ჯერ ეს ერთი მე მიკვირს დღევანდელი ხელისუფლების ერთი რამე. როდესაც არსებობს ესეთი დოკუმენტი, ოფიციალური სახელმწიფო სტრუქტურის აუდიტის სამსახურის დასკვნა, სადაც გარდა ამ ციფრებისა კიდე წერია, რომ 869.000 ლარი გამწვანების სამსახურმა და მაშინდელმა ხელისუფლებამ ესე იგი ზედმეტად ესე იგი ზედმეტი ბიუჯეტური ხარჯები გაწია აი ამ მოჭრებსა და გამწვანებებს. ოფიციალურ დასკვნას გეუბნებით. ის ადამიანები, რომელიც ეხლა უგულავა, რომელიც ციხეში ზის, ხო? ეს არის მისთვის დამამძიმებელი, ასე ვთქვათ, ფაქტორი იგივე, ვთქვათ, სასამართლო პროცესებზე რა. თუმცა ამას რატო არ იყენებენ ამისანა რაღაცებს მე არ ვიცი. მეორე ციფრი ჩვენ მორალური უფლება დავშტარაკეთ. მოიცადეთ ერთი წამით რა, არასამთავრობოებს ასეუბნებით, ჟურნალისტებს გამოსულ ხალხს რასაუბრობთ, იმათაც არა აქვს უფლება. არასამთავრობოები რო იყვნენ, გაეცით პასუხი, მე ნუ მე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები რო იყვნენ, მათ სრული უფლება აქვთ, ისინი არასამთავრობოები არიან და რაზეაც იმაზე ილაპარაკან. და ძალიანაც მიხარია რომ ესეთი აქტიურები არიან, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ არსებობს ოფიციალური დასკვნა, კაცო. ოფიციალური მონაცემები, სოფლიო რესურსების ინსტიტუტი არსებობს ესეთი, რომ 2002 წლიდან 2012 წლის ჩათვლით კოსმოსური დაკვირვებების მიხედვით, კაცო. საქართველოს ტერიტორიიდან გაქრა 10.000 ჰექტარი ტყე. ეს იცით რამდენი ხე არის? ხო ლაპარაკობთ 500 ხეზეა რა. 4-დან 5 მილიონამდე ხე არის. დედიკაცია დაჭერილი მაგ საკითხებზე, აი იმიტომ რომ ქართული ოცნება უკვე მე-4 საოცნებო წელიწადში ვარ, 4 წელი აქ ახარ. თუნდაც ამ 10.000 ჰექტარზე ეს რო ესე ყოფილიყო, ეხლა აქ იქნებოდა დიდი არა, ერთი რა. ხალხი ვაშლის თვალზე დაიჭირეთ ხალხი და 10.000 ჰექტარზე. ცნობილი სასამართლო მითხარით, არა, რაღაცებს იგონო ბატონია ეხლა. რატო არ გვიჭერთ? ფაქტებით. არა, ეს საინტერესო არგუმენტია. რატო არ მოდი რა დაგვიჭირეთ? მოდი რა დაგვიჭერთ, რას 10.000 ჰექტარი კოსმოსიდან ჩანს რომ გაიჭეხავ.
მითხარით ამის გამო ვინ დაიჭირეთ ანუ ესე იგი ტყუილია ეს ან ერთი ტყუილია ან ვერ უზრუნველყოფთ რომ დამნაშავეები ციხეში ჩასვათ ერთ-ერთი ამის მონაწილე ზის უკვე ციხეში ვანომერაბიშვილი ხეთყეზე არ მახსოვს ეს ადამიანი იჯდეს ხეთყეზე ყველაფერი დააბრალეთ მაგრამ იმედია რომ როდისმე ეს ამ მასალებს გამოიყენებდა უბრალოდ არგუმენტი და გაზეთზე ლაპარაკობ რაზეც ბოტანიკურზე გვიპასუხეთ რატომ ძეგლი ბოტანიკურზე გიპასუხე გენაცვალე როდესაც ერთი კოდი აქვს თუ არა ბოტანიკური ტერიტორია გაიცვალა მეორე ტერიტორიაზე და გაუმჯობესდა ბოტანიკური ბაღის პირობები აბსოლუტურად დიდი ტყუილია რას ქვია ერთი კოდი აქვს თუ არა ბოტანიკური ესე ჩეკითხვა მაქვს იძახო ტყუილია მე უნდა ვიძახო მართალია მაგრამ საზოგადოება ხო არსებობს ამ ქვეყანაში ერთი კოდი აქვს თუ არა ბოტანიკურ ბაღს ერთი საკადასტრო კოდი ძალიან მარტივი კითხვა ან კი ან არა აქვს შესაბამისად კოდის მიხედვით ენიჭება თუ არა სტატუსი ზონალური სტატუსი ალბათ ენიჭება ალბათ არა ზუსტად გეუბნებით რომ ენიჭება შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიძახი არ შეიძლება რომ ადამიანი წელზევით იყოს ვიღაცა დავით ნარმანია რასკოვიჩ შვარცნეგერი კულტურული მემკვიდრეობის ან არის დავით ნარმანია არ არის ჯონდი ბაღათურია მაცალი ბატონო შეეშვი ამ ჯონდი ბაღათურიას და იმას რა ქვია გვარების დასახელების კი ბატონო რა კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონის მიხედვით კი ბატონო როდესაც ენიჭება რაღაცა ან ტერიტორიას, ან ნაგებობას, ან რაღაცა კულტურული მემკვიდრეობის რაღაცა სტატუსი. კი ბატონო. იქ კოორდინატები განისაზღვრება. დიახ. კოორდინატები, რომელიც ციფრებია, რომლის საზღვრებში არის ეს კულტურული მემკვიდრეობა. და პირველ რიგში აი კარგი იქნება, რომ თუ კულტურული სამინისტრო გამოაქვეყნებს აი ამ ციფრებს, ამ კოდებს, რომლის საზღვრებში ბოტანიკურ ბაღს მინიჭებული იქნება კულტურული დაცვის მემკვიდრეობის. ხო არის, ალბათ გამოვა და დეპარტამენტი ზუსტად მაგით. ბატონო ირაკლი, ნახეთ რა შეკითხვა ჩდება, ნახეთ უკაცრავად ბატონო გია ტერიტორია რომელიც გაიცვალა ივანიშვილს გადაცემული აქვს ნაციონალური მოძრაობის დროს. არის თუ არა ეს პასუხისმგებლობა იმ პოლიტიკური ორგანიზაციისაც, რომელმაც თუნდაც უკეთესი უარესი ჩვენ აქ ახალმოზე ვერ ვსჯელობთ, იმიტომ რომ ექსპერტები გვაკლია, ქვაღორღიანია თუ განაშენიანებულია თუ როგორც არის. არის თუ არა ეს თქვენი ორგანიზაციის პასუხისმგებლობაც მე მაინტერესებს, იმიტომ რომ მისი საკუთრება ეს იყო, ფაქტია და მან გაცვალა. აი მესმის თავიდან ზუსტად მაგით დავიწყე, ზუსტი თარიღები მახსოვს და ზუსტად ვიცი, იმიტომ ყველა დოკუმენტი მაქვს, უბრალოდ ეხა არ არის მის საშუალება რადიოში რას დოკუმენტები ვაფრიალოთ. 2007 წლის 13 ივნის. ეს იყო 10 ჰექტარი, კვადრატული მეტრი 36 ლარად, ანუ 3.600.000 ლარი გადაიხადა ბიძინა ივანიშვილმა, მხოლოდ იმ მოტივი და ის მოთხოვნა ჰქონდა იმ ადამიანს, გამომდინარე იქიდან რომ აქ მაქვს რეზიდენცია, ამ მიწის ნაკვეთს მე მოუვული გავამწვანებ, გავაკეთებ და შესაბამისად გაფორმდა ხელშეკრულება, სადაც განსაკუთრებული და ერთადერთი პირობა იყო. რომ მხოლოდ ეს მიწის ნაკვეთი მიყიდული ჰქონდა ერთი რამის გამო, რომ შეენარჩუნებინა და განევითარებინა მწვანე ზოლი ყოველგვარი მშენებლობის უფლების გარეშე. ცალსახად ეწერა. ეხლა ესენი აძლევენ 29 ჰექტარს, ანუ ამათმა ბიძინას ამ მიწას 10 ჰექტარსაც შეუცვალეს სტატუსი, სადაც უკვე შეუძლია მშენებლობა, არ ვიცი, ახალი შუში სასახლე იქნება ეს სასტუმრო თუ ასე შემდეგ და პლუს დამატებით კიდევ 29 ჰექტარს აძლევენ ამ მიწის მომიჯნავედ, რომელსაც ასევე შეცვლილი აქვს სტატუსი და საინტერესო დეტალია ესეც, რომ თუ მაშინ ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონაში კვადრატულ მეტრში გადაიხადა 36 ლარი, ანუ არაფრის აშენების უფლება არ ჰქონდა. ეხლა სადაც შეუძლია ააშენოს იგივე 14 ნომრიანი სასტუმრო და ახალი რეზიდენცია, იმ მიწას ყიდიან თითქმის ნახევარფასად 21 ლარად. ანუ ძალიან მარტივად გასაგები რო იყო ჩვენი რადიო მსმენელისთვის, გვერდ მიწა 100 კვადრატულის ყიდვა რომ უნდოდეთ. ერთი სადაც არაფრის აშენება არ შეიძლება და ის უფრო ძვირი ღირდეს, ვიდრე რაღაც აშენება შეიძლება, ეს არის ძალიან დიდი აბსურდი და მაფიოზობა, მეტი არაფერი. ბატონო გია, გაქვთ პასუხები? მაფიოზობაზე ახლა ერთი გახსენდა. აი ამ იკითხა რომ ამ დღეებთან დაკავშირებით და თბილისის გამწვანებასთან დაკავშირებით და რაღაცები რატო არიან დაპატიმრებულები და ასე და ასე შემდეგ. ნუ ახლა თქვი რომ დაპატიმრებულია ხალხი, თუმცა არა ამბრალდებით. კარგი იქნება რომ ამბრალდებასაც მიაქციოს პროკურატურამ ყურადღება, მაგრამ ერთ საინტერესო ფაქტს გეტყვით. როდესაც ნაციონალური მოძრაობა გამოდის, ასე თქვა, გარემოს დამცველის ესე თქვა პოზაში. ისევ 9 წელი, ხო? არა, თქვენთვისაც საინტერესო იქნება, იმიტომ შეიძლება არ იცოდეთ. ალბათ ახალი ხართ ნაციონალურ მოძრაობაში, არ ვიცი. 2012 წლის, ასე თქვა, დასაწყისში ნაციონალური მოძრაობა მიიღო კანონი და შეიტანა გარემოს დაცვის კანონში ცვლილება და მას ერქვა შეთანხმება გარემოს დაცვის სფეროში. ქალბატონინო, თქვენს გაგიკვირდებათ ახლა, რასაც მე ვიტყვი.
იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოში რომ გავასაჩივრეთ, თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლებიც გაუწევული იყვნენ ესეთი მხეცობა და ბარბაროსობა, როგორ შეიძლება მომხდარიყო ცივილიზებულ ქვეყანაში. კანონი ეხება ესეთ რაღაცას. თუ წინასწარ ფულს გადაიხდიდა ადამიანი, ყველაფრის უფლება ეძლეოდა. აი ნაგრძალში რომ შესულიყო და ხეები მოეჩეხა, ან თხოველი გაენადგურებინა, წითელწიგნში შეტანილი, ისიც კი ეპატიობოდა და ესე იგი ხო, აი ესე იყო ზუსტად. რა იყო მაგან? ხო? რომ მე რო შევსულიყავ ეხლა წითელწიგნში შეტანილი გამეხოცა თელის, აი ზუსტად ეგეთი რაღაცა იყო და ხო და არ ვიცი. ნახეთ საკონსტიტუციო სასამართლოს განაჩენი 2013 გამონაკლისს გადაწყვეტილება თითოეული წინადადება გადაამოწმოდა ყვილია მართალია ადონ საჯაროს. კი ბატონო. კონსტიტუციურ სასამართლოს საკონსტიტუციო სასამართლოს საიტზე შედით, თუ არა და მე მოგცემთ ამ გადაწყვეტილებას, სადაც თვითონ წაიკითხავთ თქვენი თვალით ამ საშინელ ბარბაროსობას. ეგ რომელი კანონია? ბავშვების ჭამას რო ვაკანონებდით, იმასთან ერთად რომ მივიდეთ. დავამთავრებ ხო, ეგ მე ილაპარაკე ბავშვების ჭამა და ისა რა ქვია კანიბალიზმი. არ ვიცი. ხო და პასუხები არ აგაქვთ მიმდინარე საკითხებზე და 9 წელი და 9 წელი ვილაპარაკოთ. რა ეწერა ამ კანონში კიდე? ხელშეკრულების ესე იგი შეთანხმების პერიოდში არც ერთ მაკონტროლებელ ესე იგი სამსახურს არ ქონდა ამ ესე იგი ამ იურიდიული პირის ესე იგი გაკონტროლების უფლება. ესეთი რამე თუ გაგიგიათ საერთოდ. საკონსტიტუციო სასამართლოში თქვენ დროს სხვათა შორის რომ შევიტანე ეს და აქციებიც იყო ქუჩაში ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვაწყეთ იმის პარლამენტის წინ და იქ 2000-მა კაცმა მოაწერა ხელი მარტო ესე იგი ამ პროტესტს 2000-მა კაცმა რომ შევიტანეთ ეს ამბავი თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებისთვის იყო დაუჯერებელი ესეთი აი ესეთი ბატონია თემას დაუბრუნდეთ არა მე თემას უბრუნდები ხო თემას უბრუნდები იგივე თქვენ დიახ იმ სამი ხის არ იყოს აი რომელიც ახლა აი იმ აჭარაში რომ სამხეზე ქონდათ ერთი ამბავი ატეხილი ხო მოტივტივე ხეზე ხო მოტივტივე ხე რომელიც გადაიწყო სოფლიო პრაქტიკაა სხვათა შორის რომელიც ესე იგი ყოფილი იმიდან საკუთარ ეზოში დარგომერე ხო საკუთარ ტერიტორიაზე გადაიტანა რა იქ ძმაო დენდროლოგიური პარკი შენდება სოფლიო მნიშვნელობის სადაც 800-მდე მარტო უცხოური ის შემოდის გარდა იმისა რაც აჭარიდან და საქართველოსგან გადააუშვებენ დიდი მოდში ნახველებს და ჩაოლებრივ მოქალაქეებს ხო იყო პარალელურად იმისა რატომ არ უშვებენ მაშინ არა იმიტომ რომ შენებლობის პროცესში არის იმიტომ რომ იქვე შენდება უზარმაზარი რეგიონული მასშტაბით საკონცერტო დარბაზი სადაც აჭარის მოსახლეობა უნდა დასაქმდეს ტურისტულ თვალსაზრისით ეს დენდროლოგიური პარკი იქნება უნიკალური იმიტომ რომ თქვენ დროს ყველა დენდროლოგიური პარკი რომელიც არსებობდა თბილისში და საქართველოს ტერიტორიაზე ყველაფერი განადგურდა ყველად აჭახილ ხეებზე უნდა აგოს პასუხი და გაფლანგულ 100,000-ობით თემას დაუბრუნდეთ აი ახლა უბრუნდები მესმის რომ მითხარით აი ვინ აი მითხარით დედაქალაქის ვინ უნდა გასაგებობის გენერალური გეგმა ხო იცით კი ბატონო რომელთანაც ყველაფერი გამომდინარეობს ზონალობა და ეს ხო ნაციონალური მოძრაობის დროს იყო მიღებული კი ბატონო ხო ზონალობა ხო მოხდა კი ბატონო ამ რომელ წელში იყო ეს თუ გახსოვთ თქვენ? ნუ ზუსტად არ მახსოვს. ხო, 2010 იყო. ციფრული რუკები და ძირითადად ელექტრონული ტენდერები, რუკების გაციფრულობა, საჯარო რეესტრი, იუსტიციის სახლი ძირითადად ჩვენ დროს გაკეთეს. ორი თვის შემდეგ, ქალბატონო ნინო, ზუსტად შეგიძლიათ შეხვიდეთ აი იმ რა ქვია საკანონმდებლო მაცნეში და ნახოთ. ორი თვის შემდეგ აი ამ ზონებიდან, რომელიც ესე იგი თბილისში რეკრეაციულ ზონებად იყო მინიჭებული, სადაც არაფრის გაკეთება არ შეიძლებოდა, ნაციონალური მოძრაობის საკრებულოში მიიღო გადაწყვეტილება და 40-ზე მეტი ობიექტი ამოიღო, მათ შორის ისინი რა ქვია, დიღმის ტყეპარკი. სადაც ბარბაროსობა ჩაიდინეს, ესეთ და ბარბაროსობა არავის არ გაუკეთებია. წყნეთის ტერიტორიები სანაპიროზე არსებული გამწვანებული ზოლის, ესე იგი მოსპობის საშუალება მისცეს და პლეხანოვს გადამართეს მოგეხსენებათ თქვენ ის უზარმაზარი ჭადრები რომ მოჭრეს და ეს ყველაფერი გააკეთა ნაციონალური მოძრაობის საკრებულომ ეხლა რა ვშვრებით ბატონო ეხლა რა ვშვრებით ხო და მაგას გეუბნებით თქვენ არავითარი უფლება არა გაქვთ არც ეკოლოგიას არასათაურობებს ხო არ გეკითხებით სა გადიოდა ბიძინა ივანიშვილის მიწასა და პოტენციურ მიწას შორის ეხლა მიდის ბიძინა ივანიშვილის ნაკვეთამდე
და იმიტომ რომ ბიძინამ უნდა იყიდოს მიწა, ტყვილად ბატონო ირაკლი, უნდა შემოუაროს ამ მიწას ნაკვეთი. აი ამ მსჯელობის შედეგად გამიჩნდა ერთი შეკითხვა. მილიონით ირაკლი, გამიჩნდა ესეთი შეკითხვა. გამიჩნდა ესეთი შეკითხვა. მე მაინტერესებს ახლა ბატონი გია ჩვენ გვამარაგებს სტატისტიკით, რომელიც მასშტაბებზე მეტყველებს გასული ხელისუფლების დროს აი ამ მწვანე საფართან მიმართებაში. გაქვთ თუ არა თქვენ საფუძველი რომ მსგავს დამოკიდებულებაზე ისაუბროთ მოქმედი ხელისუფლების ბოტანიკური ბაღი გასაგებია და ამასთან დაკავშირებით არის ბევრი კითხვა და სავარაუდოდ კიდევ დიდხანს გაგრძელდება ეს მსჯელობა. მაგრამ ნაციონალური მოძრაობის შემდეგ ოცნება აკეთებს თუ არა მსგავსი ტიპის თქვათ აქტივობებს მასშტაბურად, როგორზეც თქვათ საუბრობს ახლა ბატონი გია, რაც ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს. ბატონი გია რაზეც საუბრობს, არ ვიცი, საიდან ჰაერიდან მოტანილი ციფრებია, რა დასკვნებია, არ ვიცი. ყველაფერზე ისაუბრა, საკითხის გარდა. დამთავრებული ბატონი გია, მეგობრებო. აი ბოტანიკური ბაღის გარდა კითხვა მაქვს კიდევ სად ხდება მსგავსი ბაცნაში და რა უქენით თბილისის ზონებში ისუკენით, როგორ გაყიდეთ ნახევარი თბილისი. კარგი, ბატონი ირაკლის მივიცემთ შესაძლებლობა გამოხმაურების. ბატონი ირაკლი. წადი ნახე და გამოიყენეს. რა მასშტაბი აქვს ოცნების დამოკიდებულების მასშტაბები როგორია კაპწვანე საფართან მიმართებაში ქალაქში დედაქალაქში ჩვენ არ ვიცი ალბათ ყოველდღიურად ხდება რომ ხალხი არის აღშფოთებული უბრალოდ ამ იმდინარე მშენებლობებით და არ ვიცი რეკორდულად გასცემენ ალბათ კოეფიციენტების ზრდაზე თანხმობას ხეების გაჩეხვა იქნება დამატებით მხოლოდ იმიტომ რომ ეს ვიღაცას უნდა და ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის ჩოხა კონკრეტული ფაქტები გაქვთ გარდა ბოტანიკური ბაღის თქვათ რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგი მაგალითი იყო ქალბატონ ნინო იგივე გაცხადებული 1 მილიონი ლარი 1 მილიონი დარგვის მაგალითი როდესაც ბოტანიკური ბაღის ხელმძღვანელმა ყოფილმა გააკეთა ესეთი განცხადება და ეს იყო ძალიან სკანდალური განცხადება რომ ერთ-ერთი მიზეზი მისი სამსახურიდან გათავისუფლების გახდათ სწორედ ის რომ მან ხელი არ მოაწერა ნახევრად უკვე წინასწარ გამხმარი ნერგების დარგვას. ეს მან პირდაპირ ეთერში განაცხადა. შესაბამისად, უკვე წინასწარ 1 მილიონი ხის საფარქვეშ ფულის კეთება ფარისევლობა იმაზე რომ თითქოს და გამწვანების დიდი მოყვარულები არიან, თითქოს და ერთი ხის გულისთვის ბიძინა ივანიშვილი მზად არის რომ მილიონი დახარჯოს რომ ეს ხე გადაარჩინოს და მე საკუთარ ეზოში გადარგოს. ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც ადამიანი მხოლოდ იმიტომ, რომ საკუთარი ტერიტორია გააფართოვოს და ახალი სასახლე ააშენოს, რომ დამატებით კიდე ასობით ხეს ჩეხავს და კიდევ არ ვიცი კიდე დამატებით რამდენი გაიჩეხება, ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული და დღეს თუ ვინმეს არ აქვს ამ თემებზე ლაპარაკის უფლება, ეს არის სწორედაც ქართული ოცნება. ხალბატონინო. იმ ტერიტორიაზე, სადაც ეს სტრატეგიული გზა უნდა გავიდეს და გვერდზე ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს, ეს არის სახელმწიფოსებრივი თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი პროექტი. იმის ნაცვლად, რაც ის განხმარი ხეები მოიჭრება და რაც გადაირგვება, იმის ნაცვლად დაირგვება უზარმაზარი რაოდენობის ხეები და ეს პირდაპირ პირობებში წერია და არ მინდა ხა წავიკითხო, ხალხი არ დავღალო. უბრალოდ მე უნდა გითხოთ ერთი ამბავი. სად წავიდა გადაყნით თანხებს რას უშუალოდ? აი რა, გადაყნით თანხებს. ეს არის ეს მიხედოს შესაბამისად სამსახურად. მე მაინტერესებს ფულია. რამდენი დაიხარჯა, იცი? ეს შესაბამისად შესაბამისად. რას ქვია? აქ ლაპარაკია მილიონზე მეტ კლასზე. მაშინ როდესაც ხალხი შიმშილით კვდება ქუჩაში, ეგ არ მაინტერესებსო კანონმდებლობა არ შესაბამისად სამსახურება მიხედოს მეტ. მისახედია ეს მეთანხმებით რომ უნდა დაიწყოს გამოძიება. თუ იქ რამე საქმე კრიმინალია მიხედო ნიმად. მე უბრალოდ რა უნდა გითხრათ, იცი? აი ბოლო კითხვა მექნება თუ გვაგდრო რა. სად წავიდა ვაკის პარკის 60% ტერიტორიის. 47 გექტარი იყო, თქვენ რო ჩაიბარეთ და ეხლა არის 18.19 გექტარი, ანუ 19 გექტარი ჩავთვალოთ. სად არის ეს ტერიტორია? ვაკის პარკის ტერიტორია ხო არ აიდგავდა და არც არ წავიდოდა, სადაც არის ვაკის პარკის ტერიტორია არის ისევ იქ. თუ იქ რამე იყო, დაიწყეთ შევარდნაძის დროიდან მოყოლებული რა ხდებოდა? მაშინ როდესაც თქვენ აქტიურად მოღვაწეობდით, მაშინ იმ პერიოდშიც იქიდან მოყოლებული დაიწყეთ დაფლა და რამდენი ნებართვა იყო გაცემული მის დროს და მათ შორის ბიძინა ივანიშვილმა რამდენად კანონიერად დაიწყო ბოტანიკური ბაღის თავზე თავისი თქვენ პერიოდზე გეუბნებით, თქვენი პერიოდის დროს 60% შემცირდა მაგაზე თუ ეს სად არის თუ ეს ესე ბძანეთ ეს არის ტყუილი არანაირი 60% თუ კიდევ ერთხელ ვიწეხი თქვენ ამის მტკიცებულება გაქვთ არა ერთი წუთით აი ძალიან მარტივია მე ვარ ოპოზიცია თქვენ ხელისუფლებაში გაქვთ და თქვენ გაქვთ ბერკეტი იმისა თუ რაიმე იყო გაფუჭებული ჩვენ დროს და იყო უკანონო ჩაატაროთ შესაბამისი მოკვლევა და დამნაშავეები დაისაჯოთ ესეთი რამე 4 წლის განმავლობაში არ მომხდარა და ეხლა აპარაკი იმაზე რომ თითქოს და 60% ვაკის პარკის გასხვის და 10,000-ობით ჰექტარი გაიჩეხა და ამაზე პასუხი არავის არ აგებინეთ
ესე იგი სუმცირე თქვენს დანაშაულებრივ კავშირში ხართ ვიღაცებთან. ან უბრალოდ ვერიზიებთ, ან ხელს აფარებთ, ან ესეთი რამე არ მომხდარა გეუბნებით. ბატონო გია, არის თუ არა ეს რაღაცნაირად შეიცავს თუ არა ეს სამართლიანს შენიშნავს, რომ ამ თემაზე მართლაც და არანაირი დამატებითი ძიება არ ჩატარებულა, რა ხდებოდა ამ თვალსაზრისით ძველ საქართველოში და დედაქალაქში. გაერთიანებული კომიტეტების ხდომა იყო იმაში რამ ხეების გადარგვასთან დაკავშირებით. და ეს მასალები მე ხლა პირველს კი ვლაპარაკობ ამასთან დაკავშირებით. იქ იყო ყველა ტელევიზია, მათ შორის თქვენი რუსთავი 2-ის წვებიც ასე და ასე შემდეგ და როდესაც მე ეს მასალები გამოვაქვეყნა, არც ერთმა ტელევიზიამ ეს არ გააშუქა. რა თქმა უნდა, ხლა რუსთავი როგორ გააშუქებდა თავის ესე იგი პარტიის საწინააღმდეგო იმას, მაგრამ პარლამენტის ხდომაზეაც დავსვავ ამას აუცილებლად და მოვითხოვ აი ამ გამოძიების ასე ვთქვათ. მე მაშინ 4 წელი უკვე რამდენი მე არა 4 წელი როგორ გეკადრებათ საკრებულოს არჩევნები როდის იყო? საკრებულოს არჩევნები ხო, როდის იყო საკრებულოს დაცინული მოძრაობა? თბილისის საკრებულოში ცოტა რამდენდე იყო? 2014 წელამდე. კი ბატონო. რამდენი წელი საკრებულოზე უნდა დასვათ ეგ საკითხი? არა, საკრებულოზე კი არა, პარლამენტის ხდომაზე დასვათ. პარლამენტში ვლაპარაკობ, არა ხელისუფლების ცვლილებაზე ვლაპარაკობ, ბოლოს ცვლილება უკვე ვასრულებთ ფინალში ვართ, ბატონო გია, მე მაინტერესებს დედაქალაქში როდესაც დადიხართ თქვენ რა არ მოგწონთ? რა მიგაჩნიათ რომ თქვენი მოქმედი ხელისუფლების პრობლემაც არის ის რაც არის? დარჩა ნაციონალური მოძრაობის შემდეგ ის კანონმდებლობა, რომელიც ასე თქვა გარემოს დაცვაში იყო, შევეცადეთ რომ გაგვესწორებინა. თქვენ კიდე არიცით ქალბატონო რეები აქვს ამათ ჩადენილი. მე ერთი მაგალითი მოვიტანე საკონსტიტუციო სასამართლომ მადლობა ღმერთს, ჩემი შეტანილი ის ბარბაროსობა გააუქმა. და ამას ვეღარ გაბადამ საქართველოში ვინც მიგაჩნიათ რომ დავით ნარმანია ვერ აკეთებს ნარმანია რა თქმა უნდა ნარმანია უნდა გამოვიდეს ამის პოზიცია უნდა და ამ იქით უნდა თქვას ანაკედა როგორ შეიძლება ქალაქის მერი ამისთან რაღაცებზე ასე აგორებულ თემებზე ხელოვნურად აგორებულ თემებზე კომენტარებს არ აკეთებდეს აუცილებლად უნდა გამოვიდეს უნდა თქვას იმ სამი ხის აგორების ამბავი არ იყოს, როდესაც უნიკალური რაღაცა კეთდება აჭარაში და ისე მოატრიალეს საქმე, ვითომ ეს რაღაცა საშინელება იყო და პირიქით სასიკეთო საქმე კეთდება. მაგრამ ის ვკითხო რა გეგმა აქვს ნაციონალურ მოძრაობას და არასამთავრობო სექტორსაც, რომელთან ერთადაც როგორც ჩანს კოორდინირებულად იქნება კონკრეტული აქტივობები. ნარმანიას მოუწოდებდით და ულტიმატუმს უყენებდით გასულ კვირას, რომ 3 საათი ჰქონდა მას პასუხისთვის, მას მერე ბევრჯერ 3 საათი გავიდა პასუხი არ არის. დიდი მადლობა ხავტონინო ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ მეც მინდოდა ზუსტად სწორედ ამით დამემთავრებინა, იცით რომ დღეს უკვე 5 საათზე დამთავრდება სწორედად ეს აუქციონი, რომელთაც ბიძინეამენიშვილს უნდა რომ დამატებით ბოტანიკური ბაღის თავზე 29 ჰექტარი მიერთოს და უკვე საინტერესო დეტალია რომ ეს ელექტრონული აუქციონიც მიდის ონლაინ რეჟიმში და პირველი ბიჯი გაკეთა, ანუ პირველი ფასი უკვე ერთ-ერთმა კომპანიამ დააფიქსირა, რომელიც ჯერჯერობით არ ჩანს, მაგრამ გამოჩნდება ისე რომ ეს აუქციონი არ ჩაშლილა და არ ჩაიშლება, იმიტომ რომ მყიდველი გამოჩნდა და 6.300.000 ლარზე პირველი შეთავაზება დადო, რაც ნიშნავს იმას, რომ სავარაუდოდ გამარჯვებულსაც გამოაცხადებენ და დავით ნარმანია შემთხვევითი არ არის რომ იმალება ამ საკითხზე და სამწუხაროდ ქართული ოცნების წარმომადგენლების უბრალოდ დეპუტატი ჩვენი კოლეგები საკრებულოდან უბრალოდ დებატებში არ გვიჯდებიან ამ თემასთან დაკავშირებით. მე მესმის მათი, იმიტომ რომ ისინი არიან ძალიან მძიმე მდგომარეობაში, გამომავალ მდგომარეობაში. ჩვენ დღეს 5 საათზე, მას შემდეგ რაც დამთავრდება ეს აუქციონი, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად კვლავ გავაჟღერებთ ჩვენს მოთხოვნებს, რომელიც უკავშირდებოდა შემდეგ 3 პუნქტს. პირველი ეს არის, რომ დაუბრუნდეს ბოტანიკურ ბაღს თავისი მიტაცებული 4 ჰექტარი მიწა. მეორე, გაუქმდეს ეს აუქციონის შედეგები, რომელთაც დღეს სავარაუდოდ გამოცხადება გამარჯვებულად ბიძინეამენიშვილის კომპანია და ამ ყველა 29 ჰექტარს პლუს 10 ჰექტარ მიწას დაუბრუნდეს ამ ყველა მიწას ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსი, რაც შემდგომში ყოველგვარ მშენებლობას და ხეების გაჩეხვას გამორიცხავს. თუ ეს ესე არ მოხდება, უკვე დაანონსებული არის წინასწარი აქციები, წინასწარი გამოცვლები და ამას აუცილებლად შემდგომი გაგრძელება. ბატონო, ფინალისტვის შეგექმნით თუ არა სერიოზულ პრობლემას წინასაარჩევნოთ ეს აქტივობები, რაც ბოტანიკურ ბაღს და პირდაპირ თქვენი გუნდის ლიდერს უკავშირდება. შეუქმნის, მე ბრძანთა პარტია ვარ, ჩვენ ცალკე ვიქნებით ალბათ არჩევნებში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არ ამგონია რამე პრობლემა შეუქმნას ვინმეს, იმიტომ რომ იქ კეთდება უნიკალური რამ ბოტანიკური ბაღისათვისაც გაკეთებულია უკვე ტერიტორია გამწვანებული გადაეცა
რომელსაც ასე თქვა თავის სისტემაც აქვს მორწყვის და ასე შემდეგ. რაც შეეხება იმ გზას, ის გზა არის მართლაც უნიკალური, იმ თვალსაზრისით, რომ ის თბილისის ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურის განმუხტვისათვის არის სასატრანსპორტო მაგისტრალების განვითარებისათვის და ასე შემდეგ და მეორეს ერთი იმ გზის მიმდებარე ტერიტორიაზე, სწორედ იმ RZ2 ზონაში, რომელიც ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის დახმარებით ასე გააკეთა საკრებულომ, შეუცვალა სტატუსი, იქ გაშენდება ტურისტული ასე ვთქვათ ობიექტები, რომელიც ამ ტრასაზე დაასაქმებს თბილისის მოსახლეობას და იქნება აგრეთვე იმ მოთხოვნებში წერია, რომ რეკრეაციული ზონა უფრო განვითარდება, უფრო მეტი ხე დაირგვება და იქნება უნიკალური გამწვანებული ტერიტორია. აი ეს იქნება და თუ ამას აპროტესტებთ, კი ბატონო, გამოდით და პირველ რიგში მიდით ნაციონალური მოძრაობის ოფისთან და იქ ჩაატარეთ აქცია. პირველ რიგში იქ წადით. ხალხი სად ჩაატარებს აქციას, მაგას ყველანი ერთად კარგად. მადლობა ჩემი გადაცემის სტუმრებს, გია გაჩეჩილაძეს, წვენთა პარტიის ლიდერს, რომელიც ჯერჯერობით კოალიცია ქართულ ოცნებაშია და მას მოადგენს და ირაკლი ნადირაძეს ნაციონალური თუმცა მათი სიით ხართ გასული ბოდირს გიხდით მათი სიით ხართ გასული და ეს ფიგურის მოსწორე და ირაკლი ნადირაძე საკრებულოს წარმომადგენელი ნაციონალური მოძრაობიდან. ჩვენ დღევანდელი გადაცემის გამეორება შეგიძლიათ მოისმინოთ 19 საათზე, ხვალ კი შეგხვდებათ ვახოსანაია სტუდია დღის 4-ზე. ბუნებრივია აუქციონის შედეგებს, რომელიც წესით 5 საათზე უნდა უკვე იყოს, ჩვენი რადიო ქალაქის საინფორმაციო სამსახური აუცილებლად შეგატყობინებთ. გმადლობთ. მადლობა. ჟიჟილაშვილის სტუდია დღის 4-ზე.